მოგესალმებით. მაინდამაინც ახლა გადაწყვეტა ამ მანქანამ ჩავლა. უმხურვალესი ნიუ-იორკიდან ძალიან 36 გრადუსია. 36 გრადუსი. დღეს დილას წავედი ვირბინე, ცოტა ძალიან ყოჩაღი ვარ, გთხოვთ, მითხარით რომ ყოჩაღი ვარ კომენტარებში, იმიტომ რომ ვამაყობ ჩემი თავით. და და ყველაზე მნიშვნელოვანი სიამაყის საგანი არის ერთი წუთი. გააკვირდით ამ მოვლენას. ძალიან გთხოვთ. ეს არის ბავშვი ეტლში. ჩემი შვილი ზის ეტლში. ნუ მართალია ორი წუთია რაც სახლიდან გამოვედით და დაჯდა ეტლში, მაგრამ ნუ მაინც მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი მიღწევა არის ეს. მივდივართ პარკში, მე და ბენ მოვიფიქრეთ, რომ სახლში უკვე გავგიჟდით ჯდომისგან და მოდით ხო პარკისკენ დავიძრეთ. სხვათა შორის ეს პარკი არის, სადაც ცხოვრობს მერი. აქ არის ეგრეთ წოდებული Grace's Mansion, სადაც ცხოვრობს აქაურობის მერი. ანუ უნდა ვთქვა ჩვენი მერი, მაგრამ არ მომწონს მე ეს მერი და ამიტომ არ ვიტყვი ჩვენი მერი თქო. არ მომწონს. ნუ მოკლედ რაც არის რა, აი ეგ მერი ცხოვრობს აქ. აი აქ არის ეს Grace's Mansion, ეგრეთ წოდებული. ყველა მერი თითქმის აქ ცხოვრობს გარდა. მე მგონი ბლუმბერგი არ ცხოვრობდა მანდ, იმიტომ რომ ნუ თავის სახლი უკეთესი იყო ვიდრე ეს და შესაბამისად არ ცხოვრობდა რეზიდენციაში, ცხოვრობდა თავის საკუთარ სახლში. დანარჩენი მერები ყველანი აქ ცხოვრობენ თავიანთი ოჯახებით. ხო და წავალთ ეხლა ამ პარკში. არ ვგიჟდები ამ პარკზე ზოგადად. აი რა ვიცი, ბენსაც და ოვისაც ძალიან უყვართ აქაურობა და მე არა ვარ დიდად მოყვარული ამ პარკის. ნუ აი არის რა. პატარა არაფერი განსაკუთრებული. ხო ცენტრალური პარკი რო გაქვს იქით ამ მხარეს, იქით ბევრად უფრო ჯობია, მაგრამ ნუ ხო ბენმა აქ წავიდეთ, აქ უფრო მეტი ჩრდილი არის, რა სისულელეა. არანაირად არ არის აქ უფრო მეტი ჩრდილი. სად არის მე და ბენი მოდის? აი მე მგონი ვხედავ კიდეც. დაველოდოთ ბენს. ბენს ყავა უნდოდა და წავიდა ყავაზე. აი, ხედავთ? ბენჯამინს. დღეს დილა გაგვითენდა უამრავი იმითი მოტივაციით რა. აუ ეხა წამოდი წავიდეთ რაღაცა ახალი საცხობი გახსნეს. მთელ TikTok-ზე ყველგან ეგ საცხობია, წავიდეთ, გავსინჯოთ, გადავიღოთ ვლოგი, აი ესე გავიღვიძეთ რა. კი არა და დავიძინეთ უფრო სწორედ, ეგრე დაიწყო. დამთავრდა გუშინდელი საღამო და დილაც ეგრე დაიწყო რა, აუ მორჩა. მივდივართ და აუ როგორ მოეწონებათ და ნეტა ჩვენ თუ მოგვეწონება და ბრინჯი აქვთ დესერტად და რაღაცები და რა თქმა უნდა როგორც კი ჩამოცხა, ეგრევე სახე აგვეხა და გადავწყვეტეთ რომ არაფრის თავი არ გვაქვს. არაფრის თავები არა გვაქვს. სად აპირებ წასვლას? I don't think there is a Well, that's not such a hard thing to go up over there. What? Those are the long steps. Oh. You know what I mean? Yeah, sure. Is that what you're saying? Yeah. Yeah. But I was saying if we go that way and then up, then there's no stairs. If we just go up the hill. Yeah, well, we could either walk all the way around or... All right, let's try. Well, where do you want to sit is the thing? Somewhere on the lawn. Okay. აი აქ არის სხვათა შორის ძალიან ლამაზად ყვავის ხოლმე. მე მგონი ერთხელ გაჩვენეთ ზამთარში აქაურობა, მე და ბუბუ ვიყავით, რომ გათოვდა აქ გამოვიქეცით და საოცარი სილამაზე იყო და გაზაფხულზე ეს ყველაფერი არის ვარდისფერი ლამაზი ყვავილები. აუ რო ვირბინე, ფეხებს ვეგრძნობ, ძლივს მაქვს ფეხები, აი ძლივს მივათრევ ამ ფეხებს. რა გეგმით არის ნეტა წარმოდგენილი ბენი? ეხლა როგორ აპირებს იქ წასვლას, იქ კიბეებია. არ ვიცი, არ ჩავერევი მე მის გეგმაში. ვენდოთ პროცესს. ვენდოთ პროცესს. Yeah, maybe I should have walked around. Yep. And we would do it together? Yeah, we were just like on our own and just did. Yeah, we did sprints here. Oh my gosh. Yeah, იყო აქ ჩვეულებრივად. So hot out. ხო, 36 გრადუსი, ბენ. I should have put the shorts on. You should have. You should listen to your wife. I know, I was lazy. I'm always It's right. 90 degrees out. I'm wearing sneakers, jeans, t-shirt. It's very sweaty. Yeah. ოი, ნახეთ, აქ რაღაც პატარა ჯგუფი არის ბავშვები. Look, there are kids there. Like babies. We can Probably a little group or something. Oh, you don't know. We can ask. Maybe, yeah. აქ ესე ჯგუფებად იკრიბებიან ხოლმე. Almost. და ნახეთ პატარა წინა ბავშვები ყავთ. იკრიბებიან ესე და რაღაცა იოგას და იმას და ამას და ათას რაღაცას აკეთებენ. ვერ ვსუნთქავ ისე ცხელა. მზეში არის გაუსაძლისი სიცხე. კარგით, მოვკალათდებით და გაჩვენებთ სად დავსხდებით. მოვედით. აა, ისე რა ადგილი აირჩიე, ბენი, ძმაო? მიხვდა მე მგონი რომ ისე რა ადგილი. I think we need more grass, like over there maybe. Not in the sun, but maybe right here. Right there. Next to this thing? What is this thing? No, rolled up stuff. What about here? Yeah. ესე პაწაწა ბავშვები ყავთ ხოლმე. სხვათა შორის აი რაღაცა ვიპოვე ახლა და შევუკვეთავ თქვენთან ერთად ბარემ ძალიან მომეწონა. ფოტოც გადავუღე, პატარა სკამი არის ბავშვებისთვის, რომელიც შეგიძლია ესე პარკში წაიღო. I think the sun's going to come over there now. You can always move it. Okay. დე. წროწონი კაცროწონა. რა კარგად ზიხარ. რა კარგად ზიხარ, ჩემო კნოტონა. კი, არაფერი არ გვაქვს თან ოღონდ წამოღებული, არაფერი საპიკნიკოდ არ გვაქვს წამოღებული, არ ვარგივართ ჩვენ საპიკნიკო ხალხად. აი ეს ქალი ვარჯიშობს, შეხედეთ. აი ესე ვარჯიშობდი მეც, მეტი კი არაფერი. აი ესე ვარჯიშობს. მეც ესე ზუსტად ესე ვარჯიშობ. წროწონა, დაგათრევენ შენ იქით აქეთ? აა. რა კარგია. Do you want a bagel? No. No? No. You got bagel? Welcome. Hmm? Welcome to the map. Yeah, I got a bagel and cream cheese. Oh, good for you. Well, I thought maybe we split it if you want half. No, you know I don't eat it. I don't know. Thought maybe you'd change your mind. So, no big plans. კარგია დაჯდომა. ეხლა შევუკვეთავ იმ სკამს. იქ ყველას აქვს ეს პატარა სკამები. ძალიან კომფორტული ჩანს, რაღაცა ჩანთასავით არის. გადაიკიდებ და ბავშვს ჩასვამ, გინდა პარკში, ეხლა რო ჩავალ საქართველოში, იმას ვფიქრობდი, ხო ვიყიდო თუ არ ვიყიდო, თქო სკამი რო ვაჭამო და რაღაც მინდა. მაგას ეხლა შევუკვეთავ და ეგ იქნება. Bon appetit. Looks good. Bagel with You were hungry. That's why you were rushing to get out of the house. I was a little hungry. I didn't, I haven't eaten. Hot. That's why I got this. I don't eat that. Have you seen me eat cream cheese and bagel ever? I don't know why. Okay. Yeah. You should try it. It's good. I know it's good. I just don't eat stuff like that. Here you go. Yeah, I'll give you cucumber next time when you're Cucumber is hungry. good. Yeah, okay. It's very good for your skin. ამაწიოკა სანამ გამოვედი. წავედით, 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 წავედით. წავედით, წავედით, თურმე შიოდა. You need microphone. Otherwise, nobody can hear you. Here. Here. No one wants to listen to me chew. მოიცადე, რა ერქვა ეხა ამ რაღაცას, რაც ქონდა ქალს. ქალს ქონდა სკამი. ეხა გავჩვენებთ როგორი სკამი. სკამს ერქვა იაფა ჯამპ. იფა. იფა ჯამპ. ანუ ნახეთ რა კარგი რამეა. ესეთი სკამია. ეხა ამას წავიღებ საქართველოში, ნახეთ, შეგიძლიათ როგორც სკამზეც მიამაგროთ. ხედავ? Yeah, you can see it. ასევე ესე პარკში ყავთ, ეხა ესე მიგდებული. აუ, ძალიან კარგი რამეა. ეხა ამას ვიყიდი. In park. ეხლა ამას ვიყიდი, მაგრამ ვარდისფერი არ მინდა. Are you buying that? Yeah. You're going to bring it to Georgia? Yeah. I needed something for Georgia. I was wondering, what should Well, I for do? what? What do you mean? What do you need that for? To feed him during the day? Where would I? It's so small, though. It's not really like a high chair. It's for the floor, like park. You didn't see how you can stripe it to the chair? Oh, I didn't really realize that. Yeah, you stripe it to the chair and then you feed him. Only if the chair is big enough to strap it there. Yeah, I'm sure we can figure something. I don't want to buy another high chair. We're going now, and then what? What's the next time we're going to be there? Well, he's not going to need the high chair anymore. Don't we have one there? No. Oh. ძალიან They always კაი put too much რამეა. cream cheese, you know? Look at this. ეს რა არის? ეს რა არის? ერთი წუთი შეხედე ეს რა არის? ეს რა კარგი რამეა. Is it pool? Yeah, look how nice it is with the shade. So ერთხელ თუ მოხვდი ამაზონზე, მერე ნახვამდის დაკარგული ხარ. ესეც ძალიან კარგია. მაგრამ ნუ კაი, ეს არ მინდა. ეგ არ მჭირდება. რა მჭირდება არის ეს ქონდა ოვის, გახსოვს? Do you remember Oliver had this? No. Oh, in the water in the sea? Yeah. Batumi. Yeah. მაგრამ რამდენი წლის დროს არის ეს? რა ამბავია? ძალიან ძვირი ღირს. არა, ემხელა ფასებში არაფერი არ გვინდა ჩვენ საერთოდ. 100 დოლარი რატომ დაღირდეს? აუ, ბევრი იმდენი რაღაცაა ბავშვებისთვის, აი ფული გქონდეს და უკვეთე და უკვეთე, უკვეთე და უკვეთე. დღეს ცოტა ზარმაცული ამბავი გამოგვივიდა. გავაგრძელებ მე შოპინგს, ბენი გააგრძელებს ჭამას და სულ რაღაცა დაფრინავს ჩვენ თავზე. Actually, not, it's not that hot in the shade. It's fine. It's nice. It's nice. Yeah, it's not that bad. I feel much better now. I was ცოტა very ხანში restless უნდა inside. წავიდეთ, ოლივი გამოვიყვანოთ სკოლიდან. და დღეს რაღაცნაირი მოწყენილად დაღლილები ვართ, მე მგონი. გკოცნით გეხოვით თქვენი ნუბი კოშკელიშვილი.